ჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი შესაძლოა 4 მილიონი ლარით გაიზარდოს. თანხის განკარგვის გეგმა მინისტრმა დღეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და ჟურნალისტებს გააცნო. დაგეგმილი პროგრამების მიხედვით შესაძლოა მომდევნო წლიდან სამინისტრო ხვიძლის გადანერგვის ოპერაციის ღირებულების ნაწილი დააფინანსოს. თემის დეტალები ჩვენს რეპორტაჟში. წელს ეკომიგრანტებისა და სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის საცხოვრისი დაკმაყოფილების პროგრამაა მოქმედდება აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო მოქალაქეებისათვის სახლების შესაძენად 2.84 მილიონი ლარი გამოყო. როგორც უწყებაში განმარტავენ, პირველ ეტაპზე საცხოვრის 40 ეკომიგრანტი და სოციალურად დაუცველი ოჯახი მიიღებს. შერჩევის მთავარი კრიტერიუმი ოჯახის სტატუსი იქნება. ბენეფიციარი მოიძიებს ამ სახლსა ჩვენ შემდეგ სამხარო დასკვნის შემდეგ უკვე შეუსკიდი სამსახს. შერჩევის ერთადერთი მიზანი იქნება, რომ უნდა იყოს ეკომიგრანტი, დანარჩენზე იქნება ქულები, სოციალურად დაუცველები, არჩევნად დაკარგულებული მრავალშვილიანები. შეხება სოციალურ დაუცველ კატეგორიებს, ეს პირველი პრეცედენტია, როცა ჩვენ ამას დავისხეთ მუშაობა. ვფიქრობ, რომ სადღაც 50-მდე ოჯახს წელს დავეხმაროთ, თუ მომართვიანობა იქნება მაღალი, გაიზრდება ბიუჯეტი, ამის ყველა პირობა არსებობს. ჯანდაცვის სამინისტროს 2016 წლის ბიუჯეტი მიმდინარე წელთან შედარებით 4.8.622 ლარით იზრდება, რაც პროგრამების განხორციელებას მოხმარდება. სამინისტრო მომავალ წელს პირველად ღვიძლის ტრანსპლანტაციის ოპერაციებს 10.000 ლარით დააფინანსებს. ღვიძლის გადანერგვასთან დაკავშირებით ჩვენ ჩავდევით თანხა 10.000 ლარი. ეს არის თანხა, რომელსაც აფინანსებს საქართველოს ჯანდაცვის სოციალური დაცვის სამინისტრო. ისინი აფინანსებენ რეფერალ დახმარებას 10.000 ლარი, ჩვენს მეხმარებით 10.000 ლარი. სამინისტროს 2016 წლის პროგრამების განხილვას მესამე სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც რიგი პროგრამების განხორციელებასთან დაკავშირებით შენიშვნები გამოთქვეს. აჭარაში მწოდებლები ძირითადად 2-3 მწოდებელია დაახლოებით და უხარესხო ეტლებს აწვდიან სახელმწიფოს. ეს ოთახის ტიპის ეტლებია და მისი მოხმარება ეზოში გარეთ გამოსასვლელად უარგისია. თუ არ გვექნება იმის გარანტია, რომ ეს პროგრამები რეალურად შესრულდება, ჩვენ მას მხარს ვერ დაუჭერთ, განაცხადა ჯანდაცვის სამინისტროს 2016 წლის პროგრამების შეფასებისას ჯემალ ფუტკარაძემ. დეპუტატი ფიქრობს, რომ საცხოვრისით უზრუნველყოფის პროგრამამ შესაძლოა ბენეფიციარებს შორის დაპირისპირება გამოიწვიოს. გარანტი იმისა, რომ ეს პროგრამები იქნება შესრულებული და შეიძლება 100%-ით ვერ გახორციელდეს, მაგრამ მაღალი პროცენტი შესრულების იქნება, თუ ასეთი შესრულების გარანტი არ იქნება, ჩვენ რა თქმა უნდა ასეთ პროგრამებს მხარს ვერ დაუჭერთ. თავრობის თავმჯდომარის თქმით, საცხოვრებელი სახლების გადაცემის პროცესი მკაცრად გაწერილი კრიტერიუმების საშუალებით დარეგულირდება. მკაცრი პირობები ასევე იქნება, ვისაც საცხოვრებელი არ აქვს, ვისაც ვთქვათ ოჯახში მოალი, ვთქვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ყავს და სხვა. ამიტომ პირველი წელი იქნება ალბათ ჩვენთვის საცდელი წელი. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს 2016 წლის ბიუჯეტი 12.875.420 ლარია. ბიუჯეტის ფარგლებში სამინისტრო 11 პროგრამასა და 28 ქვე პროგრამას განახორციელებს.